მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. მე თქვენ ვერ ხედავთ ახლა, მაგრამ ყველას გაქვთ რაღაცა პრობლემა, იმიტომ რომ უპრობლემო ადამიანი ტაროს ვიდეოებს არ დაუწყებს ყურებას. ბედნიერი ადამიანი არ დაუწყებს ტაროს ყურებას. როგორც ექიმთან არ მივა ჯამთელი ადამიანი, ისე ტარო არ სჭირდება ბედნიერ ადამიანს. ამიტომ მე მაინტერესებს ერთი თქვენი პრობლემა, აი ახლა ვინც მე მიყურებთ, ძირითადად ვამბობ, აუდიტორია ძალიან დიდია. 16000 გამომწერი ყავს უკვე ტაროს არხზე. ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს აი ეს 16000 ადამიანი და კიდევ იზრდება ეს რაოდენობა, გამომწერთა რაოდენობა. მოკლედ, რაზე ვსაუბრობ დღეს? თქვენი პრობლემა მაინტერესებს მე. რაზედაც გეფიქრებათ, რასაც ვერ აღწევთ თავს, რა არის ის ძირითადი პრობლემა, რაც ესე გაფიქრებთ ეხლა და თქვენ ხართ აი ამ მობილურების და კომპიუტერების ეკრანის წინ და მიყურებთ. ნახოთ, როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო ძირითადად აუდიტორიის პრობლემას, რაში მდგომარეობს. ძირითადად რაში მდგომარეობს აუდიტორიის პრობლემა და საფიქრალი. მოაპყარეთ ყურადღება დასტისკენ. და მოვიღებ ახლა ერთ არკანს. აბა ნახოთ, ძირითადად აუდიტორიის განწყობა, აი ახლა როგორია. აუდიტორიის განწყობა არის ასეთი: ემოციები, ნერვიულობა, თასების დედოფალი ამოვიდა, მაგრამ ეს მარტო ქალბატონებზე არ ვრცელდება, ეს მამაკაცებისთვისაც არის. ემოციები დაკავშირებული უფრო სიყვარულთან, პირად ურთიერთობასთან, საყვარელ ადამიანთან არის დაკავშირებული აი ეს ემოციები. თასები ტაროში ეს არის გრძნობები, სიყვარული, რომანტიზმი. ეს ამოვიღოთ აქ, დავდოთ. შემდეგ ვნახოთ, რაში მდგომარეობს სირთულე. რაში მდგომარეობს ის სირთულე, რასაც განიცდით თქვენ ამ ურთიერთობაში. ვნახოთ. ისე აქვე მინდა გითხრათ, რომ თქვენ თვითონ ართულებთ ამ ურთიერთობას. თქვენ თვითონ ნახეთ, თქვენშია ეს სისუსტე. თქვენ ხართ აი ესეთ რაღაცნაირად ბნელია ეს ირგვლივ, ხო? თქვენი ბიოველი რაღაც დაძაბულია ნეგატივით რაღაცა ესეთი. ხო, შეგიძლიათ ფსუბუქად შეხედოთ, მაგალითად, არ გაქცევთ ყურადღება საყვარელი ადამიანი, დაეხსენით რა, დაეხსენით და სხვაზე გადაერთვეთ. არა, მაინც ის გინდათ, არა. და განა ეს თქვენი პრობლემა არ არის? პრობლემა განა თქვენში არ უნდა მოძებნოთ, როცა ჩაიციკლებით ხოლმე ერთ ვიღაცაზე? განა ეს პრობლემა არ არის? რა თქმა უნდა, ეს პიროვნების პრობლემაა. გეფიქრებათ მოკლედ მარტო იმაზე და სხვაზე არავისე. აბა ვნახოთ. ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს ამ პრობლემას. აი, და ამოვიდა კიდევაც პასუხი თქვენთვის, შემოკარგებო. ეს არის დემონს გამოკიდება, დემონი, ანუ ენერგეტიკული აი ეს რაღაცა ძალები, ენერგიები, ბიოველი, ნეგატივიზმი და დემონი რა, სისუსტეა ეს. ეს არის პიროვნული სისუსტე, რომელიც აი ნახეთ, ნაბიჯებს დგავს სადღაც, ნუ თვითონაც არ იცის, მიყვება ინერციით აი ამ რაღაცა გრძნობას, ხო? და ნახეთ, შემდეგი ნაბიჯი შეიძლება უსკულშიც კი გადაეშვას. ადამიანი იმდენად მზად არის, იმდენად დაბრმავებული აქვს თვალები, აი ეს გონება, აი ამ სიყვარულით, ამ ერთი ადამიანით, ხო? თქვენ მზად ხართ, რომ აი არ ვიცი, პირდაპირ თქვენ ახლა იმყოფებით ძილში, იცით? ძილში იმყოფებით, იმიტომ რომ თქვენი ფიქრება აკონტროლეთ, სულ გეფიქრებათ მასზე და სხვაზე არაფერზე. განა ეს ძილი არ არის? განა ეს ძილში ყოფნა არ არის? განა ეს ძილბურანში ყოფნა არ არის, როცა ერთი რამისკენ ფიქრობს ადამიანი და სხვა ყველაფერი ჩრდილშია?
შეიძლება ვინმე ესე მუჯლუგუნი გაკრათ და დაგჭირდეთ გამოფხიზლება. განა ეს ძილში ყოფნა არ არის? აუცილებელი კი არა საწოლში იწვეთ და გეძინოთ? არა, ადამიანი რომელიც ფეხზე დგას შეიძლება ძილში იმყოფებოდეს თავისი ფიქრებით. ფიქრები საით მიდის? აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, ჩემო კარგებო, და იმ წუთში საკუთარ თავს უთხარით: მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას, მე ვხედავ ჩემ თავს და ვაცნობიერებ რეალობას. აი მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნებით ფხიზელი, როცა თქვენ გააკონტროლებთ თქვენს მდგომარეობას და აკონტროლეთ კიდევ თქვენი აზრები. საით მიდის ეს აზრები? ვის ირგვლივ ტრიალებს ეს აზრები? რის და ვის ირგვლივ? იმიტომ რომ აზრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სადაც ვიმყოფებით ჩვენი აზრებით, იქ ვართ ჩვენც. აქ კი არ ვართ, იქ ვართ ჩვენ. ფიზიკურად შეიძლება აქ იყოთ, მაგრამ გონებრივად, მენტალურად ხართ იქ. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ მართოთ თქვენი აზრები, მართოთ თქვენი ემოციები, მართოთ თქვენი გონება. ვნახოთ ახლა, აქ ორი ძალიან პრობლემატური არკანი ამოვიდა. პირველი, ადამიანი რომელიც არის შეყვარებული და მას ნამდვილად ემოციური პრობლემები აქვს, იმიტომ რომ შველა სჭირდება ამ ადამიანს, ხედავთ, სალვადორ დალიმ ესე დაგვიხატა ეს ტარო, რომ აი ავარჯნებია აქ, ავარჯნები, ეს არის ავადმყოფობა, ავადმყოფური მდგომარეობაა თქვენი. თქვენ გჭირდებათ დახმარება, ხარში დგომა, აგრეთვე გამოყვანა აი ამ სიტუაციიდან. თქვენი ნერვული სისტემა აბსოლუტურად მოცულია აი ამ ერთი გრძნობით, კონკრეტული პიროვნების მიმართ გრძნობით. სიბრძნე, რა სიბრძნეზეა საუბარი? სიბრძნე არის დახშული, ფიქრობთ მარტო ერთი მიმართულებით და ამანაც ხო დაადასტურა, ეს არის დემონი და შეიძლება ითქვას, რომ დემონი ხარობს ახლა თქვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ მან გაგიყენათ თავის გზაზე. თქვენ მიყვებით ამას, უკან მიყვებით თქვენ ამას და ეს თუნდაც გადაიჩეხოს, თქვენს გადაიჩეხებით ალბათ, ესე გამოდის ხო? სანამ იმყოფებით აი ამ ძილბურანში და ამ ძილგვეძილში, მანამდე არსებობს აი ეს საშიშროება. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი მდგომარეობა, უთხარით საკუთარ თავს, ხედავ ჩემ თავს და ვაცნობიერებ სიტუაციას, რაშიც ვიმყოფები. ხედავ ჩემ თავს და ხედავ რეალობას. აი ესე. ხედავ ჩემ თავს და ხედავ რეალობას. თქვენი თავისუფლება უჭირავს დემონს ხელში. თავისუფლების სიმბოლო სალვადორ დალიმ გამოხატა თავის ტაროში პეპლების სახით. თქვენი თავისუფლება ხელთ უპყრია დემონს. მის ხელში ხართ. მის ხელში ხართ. ნახოთ შემდეგ, ვიზედაც გეფიქრებათ თქვენ, აი ვიზითაც არის მოცული თქვენი გონება. ისევ და ისევ პირადი ურთიერთობა, ისევ და ისევ სიყვარული, ისევ და ისევ პარტნიორული პრობლემები. ანუ აუდიტორიის, შეიძლება ითქვას აუდიტორიის 80% არის შეპყრობილი აი ამ გრძნობით, სიყვარულით, პარტნიორული აი ამ დამოკიდებულ პარტნიორული სირთულეებით შებოჭილები და აი ამ რაღაცა ფიქრებში ჩაძირული. ნახოთ აბა ახლა ჩვენ როგორ ვხედავთ იმ კონკრეტულ პიროვნებას, რომელზედაც გეფიქრებათ თქვენ. კონკრეტული პიროვნება, რომელზედაც გეფიქრებათ თქვენ, რას ფიქრობს თქვენზე კონკრეტული პიროვნება? კონკრეტული პიროვნება გამოდის აი ასე, აბსოლუტურად სტაგნაციურად. ის არც არაფერს არ ფიქრობს. უბრალოდ მის ცხოვრებაში ხართ თქვენ ერთი ადამიანი, რომელსაც გიყვართ, ის ამას გრძნობს, ხო? და ამ ადამიანმა არ იცის როგორ მოიქცეს თქვენს მიმართ. როგორ მოიქცეს, არ იცის. გარკვეულ შემთხვევაში შეიძლება ცუდათაც გრძნობდეს თავს, იცით? რომ თქვენგან იყოს ძალიან ისე გაბეზრებული, მობეზრებული და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ თქვენი მოშორება უნდა. მესამეს მხრივ კიდევ შეიძლება, იცით რა არის, ისიც იყოს ჩაბმული აი ამ გრძნობაში და ძალიან ცუდად გრძნობდეს თავს. ესეც შეიძლება. მოკლედ ეს არკანი ბევრნაირად შეიძლება განვიხილოთ. მე თქვენ ახლა ვერ ხედავთ კონკრეტულად ვისთვის საუბრობ. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. აი თქვენ უნდა მიხვდეთ, ესე იგი,
რამდენიმე მიმართულებით შეიძლება განვიხილოთ ეს არკანი. ერთი, რომ ცუდად გრძნობს თავს, ისიც შეყვარებულია თქვენზე და რაღაცა გიშლით ხელს. მეორე, რომ ვერ გიტანთ და თქვენი მოშორება უნდა. მესამე, ის, რომ საერთოდ არ ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. რა, საერთოდ არ უნდა რა, ურთიერთობაში ყოფნა არ უნდა. მოდით ნახოთ ახლა, შევხედოთ თქვენი ნაბიჯები. რას აპირებთ თქვენ? თქვენი ნაბიჯები. თქვენი ნაბიჯები. აი აქ თქვენ ჩანხართ, როგორც იცით, როგორ, აი როგორც შეუმდგარი პიროვნება. შეიძლება თქვენ იყოთ 58 წლის, მაგრამ მაინც ესეთი იყოთ. გესმით? რაღაც აი პატარა მოზარდივით შეყვარებული. ეს ძალიან კარგია ერთის მხრივ, კი ბატონო, როცა ასეთი სიყვარული შეუძლია ადამიანს ასაკშიც კი. მაგრამ ხო უნდა ქონდეს აზრი, ხო? აზრი ხო უნდა ქონდეს. შეუმდგარი ადამიანი. ისევ ბიჭობაში, ისევ გოგოობაში ჩარჩენილი ადამიანი. აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები. რაღაცაზე და ვიღაცაზე, რაღაც პრობლემებზე გამარჯვებული ჩანხართ თქვენ. სამყაროდან შეწევნა გაქვთ, სამყაროდან მხარდაჭერა გაქვთ. ბევრი ადამიანი თქვენზე საუბრობს, შეიძლება ითქვას თქვენ ხართ სალაპარაკო თემა მათთვის. თქვენი გზა სინათლისკენ თითქოს გახსნილია და უფრო ადვილად მიღწევადი, თუ როგორ გითხრათ, აი გვირაბის ბოლოსო სინათლე რო გამოჩნდება და თქვენთვისაც რო გზა გაიკვლევა, რაღაც გზა რო გაიხსნება, აი გზა არის გახსნილი თქვენთვის. სამყაროდან შეძენა, სამყაროდან დახმარება. ნახოთ შემდეგ ერთი. როგორ ხედავთ ამ ურთიერთობის გაგრძელებას? ესე იგი, ვისაც გაინტერესებთ ახლა პრობლემური ურთიერთობა ნამდვილად, თქვენ შეყვარებული ხართ, თქვენ სხვა არაფერი არ გაინტერესებთ, არც სხვა და არც სხვა რამე, იმიტომ რომ მთლიანად ამ სიყვარულში ხართ ჩართული. და ისიც გამოჩნდა, რომ თქვენ იმყოფებით, ასე ვთქვათ, დემონის ზეგავლენის ქვეშ. დემონს, იცით რა, ამ ეს გრძნობა თქვენ თვითონ აქციეთ დემონად. თქვენ თვითონ გააპრობლემეთ, იმიტომ რომ თქვენშია ეს სისუსტე, თქვენ ხართ აი რაღაცნაირად მოწყურებული აი ამ ურთიერთობას, ამ გრძნობას, მონატრებული და ასე შემდეგ. ეს პრობლემა არის თქვენში და ეს თქვენ თვითონ უნდა მოაწესრიგოთ, მოაგვაროთ. ვნახოთ შემდეგ, აბა თქვენი მომავალი, თქვენი გზა, თქვენი ბედი. ნახოთ, რას გთავაზობთ თქვენი ბედი და ასე დავასრულოთ. ზოგადად ვსაუბრობთ, ზოგადად. ნახოთ თქვენი ბედი. Ну, აქ ჩანს პიროვნება, პარტნიორი, რომელიც რაღაცნაირად იცით, იცის რომ თქვენ გიყვართ და რაღაცა ნერვებზე თამაშობს თუ კი არა. უბრალოდ მას მოსწონს აი ეს ამბავი, რომ ვიღაცა მასზე არის შეყვარებული. და შეიძლება მასაც კონდეს გრძნობა, მაგრამ თავსი ფასებს. აი ეს ცოტა უაზრობად მიმაჩნია, როცა პარტნიორი, როცა შეყვარებული, თუ ჯერ არ არის პარტნიორი, აი ეს თქვენი შეყვარებული თავსი ფასებს. აი ეს თავის დაფასება რა არის, ვერ გავიგე. რა არის? ჩვენ ყველანი ხალხო ვართ თანაბარი. თანაბარ, არავინ არ ვართ არც მეტი და არც ნაკლები. ღვთის წინაშე ჩვენ ყველანი ვართ თანაბრები. ცოდვილი ადამიანები. აბა ნახოთ ერთი. ნახოთ. ცოტა არ იყოს ამპარტავნებაც არის მასში, რაღაცა დოზირებით. აქ თქვენ ჩანხართ თითქოს გამარჯვებული, რაღაც მიმართულებით, მწელში გამართული, ბედნიერი, ლაღი, ვიღაცების დახმარებით, ადამიანების მხარდაჭერა გაქვთ, რაც თავარია. ადამიანების მხარდაჭერა ის ძალიან ბევრს ნიშნავს. სურვილის ასრულება, მაგრამ მაინც მარტო გრძნობთ თავს. ხოლო აბა მას როგორ ხედავთ და რომ ნახოთ. მას როგორ ხედავს? ის სურვილშია. ის არის კარიერული სურვილით შეპყრობილი ადამიანი, კი ბატონო.
კარიერული სურვილი შეპყრობილი, სხვათა შორის მას წარმატება ელოდება, იმიტომ რომ მისი ინტერესი კარიერის მიმართ არის პრიორიტეტი დღესდღეობით. Და აღწევს კიდევაც. რაშიც ვდებთ ჩვენს ენერგიას, იქ ვღებულობთ პასუხებს, იქ ვღებულობთ სამაგიეროს. რასაც ვასხივებთ, ის გვიბრუნდება. ხო? რასაც ვმუშაობთ, ის გვიბრუნდება, იმას ვიღებთ. რასაც ვთესავთ, იმას ვიღებთ. ლოგიკურია, ხო? აბა ვნახოთ ერთი თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა რამდენად ჩანს, აი ეს არის ძალიან ისეთი პასუხი, როცა იქნება. როცა იქნება, ვნახოთ, როგორ ჩანს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ვნახოთ. როცა იქნება. ძალიან დიდი მერყეობა ჩანს. გადავდგა თუ არა ნაბიჯი, გადავდგა თუ არა ნაბიჯი და ესთან ეს არის გონებაში, იცით, აზროვნებაში, რაღაცა ესეთი სიტუაცია. გადავდგა თუ არა ნაბიჯი, ისიც და თქვენც ფიქრობთ ამაზე. და ვნახოთ, აბა გადადგავთ თუ არა ნაბიჯს ერთმანეთის მიმართ. აქ რომელიღაცა ხართ აი ამ გრძნობის მონა, მორჩილი. თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, მაშინ თქვენ ხართ ეს. თუ თქვენ ქალბატონი ბრძანდებით, შეყვარებული, მაშინ თქვენ ხართ ეს. გესმით? მორჩილი, დამონებული აი ამ გრძნობასთან. და ეს ხო თავიდანვე გამოჩნდა, რომ დამონებული ხართ. და ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ერთად შეყრა, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, ვნახოთ. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აქ ჩანს ორი ადამიანის ფსიქოლოგიური პრობლემა. ქალბატონი ჩანს უფრო გასწორებული წელში, ქალბატონი ჩანს უფრო დამარჯვებული თითქოს აქ. და მამაკაცი უფრო დათრგუნული და სევდიანი. აი. ეს ეხება თქვენს ერთად ყოფნას. მე არ ვიცი ახლა რაღაცა გიშლით ხელს ალბათ, რაღაცა გიშლით ხელს აშკარად, რომ თქვენ იყოთ ერთად. ყოველ შემთხვევაში აქ არის ნამდვილად დიდი სიყვარული და როცა დიდი სიყვარულია, იქ დიდი პრობლემაც ჩნდება. სამწუხაროდ ესეა. სამწუხაროდ. მოკლედ შეხედეთ მოვლენებს, როგორ განვითარდება ეს მოვლენები. სამყარო გიწყობთ ხელს. სამყარო თქვენს გვერდით არის. ღმერთი სამყარო იგივეა. ვნახოთ ერთ შეკითხვასაც დავუსვავ თქვენთვის. როგორ ჩანხართ თქვენ აი ამ ურთიერთობაში გაძლიერებული, ვნახოთ ერთი როგორ აიყვანთ თქვენს თავს ხელში. რამდენად გეყოფათ ნებისყოფა, რომ ან გახვიდეთ, ან დარჩეთ, ან რაღაცა ქნათ. რა საინტერესოა. თქვენი ერთად ყოფნა მოვიდა ხო? ესე იგი, რა ხდება ეს? ესე იგი, ეს დიდი სიყვარული, რომელიც ტანჯვით მიიღწევა, ალბათ, ხო? ტანჯვით მიიღწევა თქვენი დაოჯახება? მე გონი დაინახეთ ხო, რომ აი თქვენს თვალწინ ამოვიღე არკანი 78 არკანია, აი აქ ნახეთ რამდენია. 78 კარტია ამაში. და ამოვიდა ეს საბოლოო პასუხად, რომ თქვენ იქნებით ერთად. ღმერთმა ინებოს, რომ თქვენ იყოთ ერთად. მეც ეს მინდა. რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება ბედნიერი სიყვარულში, მით უფრო კარგია ხო, მით უფრო ნაკლები აგრესია იქნება პლანეტაზე. სიყვარული მეფობს. მართალია, როგორ არა, ბოროტებაც ძალიან ძლიერია და დემონიც საერთოდ, მაგრამ სიყვარულს ვერ აჯობებს. სიყვარული ძლიერია ძალიან. სიყვარულით ბრუნავს მთელი პლანეტები ამ მზის გარშემო. მოკლედ, ეს ძალიან შორს აგუყვანს. აი, ესეთი პასუხია თქვენთვის შემოკარგებოდა. საბოლოო პასუხი არის ესეთი. დაოჯახების საკითხია. დაოჯახების თემა განხორციელდება. ღმერთმა ინებოს, დაასკრინეთ და შეინახეთ, ვინც ხართ სიყვარულში. და ვინც ფიქრობს, რომ ჩემი შეყვარებული არ ფიქრობ ჩემზე, მე მგონი შედეგს გამოიღებს თქვენი გრძნობა. შედეგს გამოიღებს აუცილებლად. აი ესეთი პასუხი ამოვიდა. და ეს ტყუილა არ ამოვიდოდა. მოკლედ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე.
გამოხატეთ თქვენი დაბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო. თითოეული თქვენი ლაიკი, თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და იქვე გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ფასებზე დავილაპარაკოთ ინდივიდუალურად. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.